მოგესალმებით, კეთილი იყოს თქვენი დაბრუნება ჩემს YouTube არხზე. მე ვარ ლიკუნა ჩაჩიბაია და მე ისევ აეროპორტში ვარ. მივდივართ იტალიაში და კონკრეტულად რომში, სადაც გვაქვს ტაეკვონდოს გრან-პრი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი შეჯიბრია რეიტინგულად. და ამ ყველაფერს თქვენთან ერთად მოვივლი, იმიტომ რომ მე თვითონ ვისიამოვნე, როდესაც Rio Open-ის ვლოგი ვნახე და მე მგონი თვეში ერთხელ აუცილებლად უყურებ ხოლმე. ხო და წავედით ახლა ერთად იტალიაში. ეს არის სანდრო, რომელიც ერთწლიანი პაუზის შემდეგ დაბრუნდა. მიესალმე ჩემს გამომწერებს თუ შეიძლებადეს. და ეს არის ნატა, რომელსაც იცნობთ წინა ვლოგებიდან, ხოლო მესამე არ ყავს ამ ვლოგში. ჩასხდომა დაწყებულია, როგორც უკვე თქვი წეღან, თუმცა იმდენი ხალხია, რომ ფიზიკურად აზრი არ აქვს, რომ რიგში ჩავდგეთ. ანუ, რო ჩავდგებით, უბრალოდ უნდა ვიდგეთ. თბილისში დავტოვეთ წვიმიანი ამინდები, სიცივე, ანუ ჩემი ქურთუკით ვარ წარმოდგენილი და იტალიაში, როგორც ვიცი, არის 31 გრადუსი, რაც ძალიან მახარებს და მაბედნიერებს. თან ჩვენ სასტუმროში, როგორც ვიცი, ასევე არის აუზი და ჩავალ თუ არა, ეგრევე გვექნება room tour-ი. თავარია მალე ჩავსხდეთ. საჭმელი მოიტანო. ავფრინდეთ. და ჩავფრინდეთ. Yes. სედმეტი მოგვივიდა. ანუ იმდენი ხანი ველოდეთ, რომ თურმე დაიკეტა. ყველა ჩვენ გველოდება, ყველა ჩვენ გვაგინებს უჭმელი. ქართველებს გვიჭირავს პალაჟი. დამნაშავე მხოლოდ შენახა. 18A. ჩამოვედით, როგორც იქნა, რომში ვართ. და აქედან სავარაუდოდ ახლა ტერმინალზე მოვხვდებით და იქ რაღაცა ავტობუსი მოვა, რომ წაგვიყვანოს. ჩემი გამოცდილებით იმ სასტუმრომდე რომ მივიდეთ, დაახლოებით 2 საათი დაგვჭირდება, იმიტომ რომ ახლა ჩვენ ვართ ცენტრის ცენტრში. და ის სასტუმრო არის ვატიკანისკენ, რომელშიც ჩვენ უნდა გამთავსდეთ. მოვახციეთ სასტუმრომდეც. ესე გამოიყურება ჰოლი. და ეხა ოთახების გადანაწილებაზე ვართ რიგში. რომი 2026. სტაფი. ყველა დაღლილია. სახეებზეც ეთყობათ. ეს წონას იკლებს. აფსიგდა. ასე გამოიყურება ჩვენი ოთახი. რაც თავარია ყავა გვაქვს. ვაა! ხედი მაინტერესებს ყველაზე მეტად. პარკინგზე, ну, არა უშავს, მაგრამ მთლიანობაში ოთახს დავუწერდი 10-დან 8-ს. ესე გამოიყურება.
ცხრის ნახევარია და გადავიდეთ ჩამოვიდეთ საუზმეზე, რომელიც ძალიან მრავალფეროვანია და გაჩვენებთ ახლავე როგორ გამოიყურება. თუმცა მინდა აღნიშნო, რომ საუზმის გარდა არაფერი არ გვაქვს. არც ლანჩი, არც დინერი, და არც ერთი მაქენა. დღეს ეს ყველაფერი უკვე აღარ მეჭმება, იმიტომ რომ წონის კლების პროცესში ვარ. ასე გამოიყურება ჩემი დილის საუზმე ყავასთან ერთად. დღეს არის მეორე დღე და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გვესაუზმა და საუზმის შემდეგ გადაწყდა, რომ მედივართ კოლიზეუმის სანახავად და ერთად წავიდეთ აქედან. თუმცა ჩვენ ისე ვატიკანთან უფრო ახლოს ვართ, მაგრამ ჩვენთვის პრიორიტეტული დღეს არის კოლიზეუმი და ასევე ტრევის ფონტანი და ერთად მოვიაროთ რომი. მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი ხალხი არის, იმიტომ რომ TikTok ვიდეოებიდან ესე ვნახე და ვნახოთ ეს ყველაფერი რეალობას შეესაბამება თუ არა. ჩვენ გვყავს ცოცხალი Google Map-ი, რომელიც აი ესე გვემსახურება 24 საათის განმავლობაში. 24/7. ეს არის ჩვენი სასტუმროს ეზო, რომელიც 10 მეტრში მთავრდება და რაღაცა საშინელი გარემო იწყება. ჯერ 11 საათიც არაა და აი ძალიან ცხელა. ისე ცხელა, რომ ავტობუსით უნდა წამოსულიყავით და ვერ გავქაჩით. ამიტომ გადავწყვეტეთ, რომ ფეხით წავსულიყავით რომელიმე უახლოეს მეტროსთან. ხალხიც უამრავია და აქ ალბათ 2-3-ისკენ ისეთი სიცხე იქნება, რომ რავი. ტურისტებიც ძალიან ბევრი არიან. მეტრო ძალიან მარტივად გასაგნებია, იმიტომ რომ როგორც თბილისში ტელეფონით გადახდა, რომ შეგვიძლია ზუსტად იგივენაირად შეგვიძლია აქაც. ყოველგვარი ბილეთის ყიდვის გარეშე და დააფიქსირებთ თქვენ საბანკო ბარათს და გაივლით ჩვეულებრივ. ჩემი დაკვირვებით აქაურები მარტო ლაპარაკობენ და ეხა მარჯვნივ ვინც მიზის, ანუ მარჯვნივ ხო არ მაქვს ხელი და სწორად მიდივარ. მარჯვნივ ხო არ მაქვს ხელი და ლოცვები აქვს გაძლიერებული. და მიტრიალდა, ანუ ზურგი მაქცია. და წავსულიყავით ჯერ კოლიზეუმზე, მაგრამ გადავწყვიტეთ, რომ ჯერ ტრევისზე ჩამოსულიყავით და აქედან ფეხით გადავალთ იქ. ხევა. თბილისში ვიცი, რომ ისევ წვიმს და ისევ ცუდია მიდიან და ძალიან ბედნიერი ვარ და ძალიან კარგად ვირგებ ამ ყველაფერს. დარწმუნებული ვარ, რომ უამრავი ხალხია ეხა შადრევანთან. ეჭვიც არ მეპარება მაგ ყველაფერში, თუმცა მე გაგიზიარებთ. ყველაზე სასარგებლო რჩევას თუ როგორ მოხდეთ ურიგოთ ამ შადრევანთან. შემოვედით, მაგრამ ეს არ იყო მთავარი შემოსვლა. მთავარი შემოსვლა ეხა გვაქვს. We need the special tickets. We're 3. Yes. And finally we are here.
ანუ აი ამათ შეხედეთ. ხო არ გადაო. ვიღაცამ უკვე გაგვიჭედა ურიგოდ რატომ მიდიხართო. რა ვქნათ ახლა? ჩვენი არჩევანი არ ყოფილა. სალამ. შადრევანზე დაახლოებით 15-20 წუთი დაგჭირდებათ იმისთვის, რომ ფოტოები გადაიღოთ. დანარჩენი ისეთი არაფერი არ არის. ნუ მონეტის გადაგდება, რა თქმა უნდა. მორჩა. გამოდიხარ ჩაულები. ფოტოები გადავიღეთ და ეხლა გადავწყვეტით, რომ წავიდეთ პანთეონში. არაფერი ამათ არ აქვს ნანახი აქ და მე რადგან ვნახე და რაღაც ჩემთვის სულ ერთია საწავოთ. შემდეგი გაჩერება იქნება პანთეონი, რადგან ახლოს არის აქ. აი ეს მაგნიტები. ყველგან ძალიან ძვირია, აქ ყველგან ერთი ევროპის. თან ყველაზე ტურისტულ ადგილას ვართ ახლა და ვარჩევთ. ჩემი აზრით მე უკვე დავიღალე. და ჭამა მინდა. და კოკა-კოლა მინდა. ზერო. კიკაია რომი, მაგრამ ჭამა უკეთესი. შენ დაყვება კამერა. მე არა, იკუნას ნერვაშია. ჩემი არაა, ჩამიდის ეს ბოში. ავედით? ანუ იგიძახის. კენტო მოვდივარ. იგიძახის. მაქსიმუმ. რაღაცა რო ხალხი ქოლგებითაა წარმოდგენილი, ანუ იმდენად სიცხე არის. წყლის რიგში გავჩერდა. თორე უკვე გაუსაძრესია. აქ არის წიგნების მაღაზიები და რაღაც აქსესუარები, რომლებიც ძალიან კარგად გამოიყურება. მეომრული აქსესუარები. დღეს გადავწყვეტეთ, რომ წავიდეთ გოგოების სამოთხეში და თუ გამოიცნობთ, სანამ ნახავთ ამ სამოთხეს, რას გულისხმობ, დამიწერეთ კომენტარებში, რა შეიძლება იყოს გოგოების სამოთხე და თქვენ რას თვლით გოგოების სამოთხედ, ხოლო მე მანამდე წავალ და გაჩვენებთ. ჩვენ უკვე ისე ვისწავლეთ გუშინდელი დღიდან გამომდინარე აქავრობა, რომ თამამად ორნი მივდივართ გოგოები მარტო. წავალთ, ხა მოვივლით უცებ და დავბრუნდებით და დავწვევით აუზზე რუჯის მისაღებად. ეს არის ჩვენი სასტუმროს მიმდებარე ტერიტორია და რავიდა, ჩემი აზრით ესეც მოპირკეთებული და მოლამაზებული უნდა იყოს, მაგრამ ოკეი, თუ არ არის, ნუ არის, მაგრამ თლად ესეთი სიტუაციაც ლამაზი არაა. დღის პირველი ფეილი გითხრათ?
ავტობუსმა გაგვასწრო. მაგრამ იმედს ვიტოვებ, რომ მალ-მალე დადიან და ის ხალხის რაოდენობა რაც იდგა, უბრალოდ დაემთხვა და ბევრი ერთად მოვიდნენ. შემოწმე ხარ ამდე ხანში მოვა და ჯერ აქ დილის 11 საათია. არც კი მე მგონი. ადრეა მოკლედ ძალიან. ჩვენ ხავს სივერხე ხა ესე რა. ხელები რო არა გვაქვს. და ვიღაცები ფოტოებს იღებენ, რომ ანუ ორივეს მარჯვენა ხელი რო არ გვაქვს და ეს რო იზივერთ გაჩერებაზე თან. ველოდები წუთზე უნდა მოვიდეს. და ნუ მოკლედ ძალიან დიდი ბედნიერება გველოდება. ძალიან. თან სანდრიკა არ წამოვიყვანეთ, იმიტომ რომ ვიღაც რო გელოდება რაღაცნაირად ცოტა უხერხულად ხარ რა, ამიტომ სანდრიკა დავტოვეთ. და გოგოშკებით დავედით. ხო, შეგვიძლია რომ მთელი 2 საათი ვიბოჟიალოთ ერთი და იგივე ადგილას. უნდა ავეკვეტო ხა ყველა ვარიანტში. ხო 246-ია, ისე ტყუილად ხო არ ავდი. კორნელიაზე წავიდეთ. აუ, ჩემი რამდენი ხალხი. ცოტა ცარიელია და ეს ყველაფერი ძალიან კარგია. ნატა არ დამრჩე. წესით დაგვიწერა რომ 40 მეტრია. ნახოს ხო აქთან გარევაჭრობა არის. მე ძალიან არ მომწონს, მაგრამ მე ვინც კიდე ვარ. ჩანს კაცში. შენ დაკვალა კამერა. აჰა, ხაჩანს. გოგოების 64-ს უნდა მიხვდეთ, იმიტომ რომ ყველა კაცი გარკვევა. ან ნახე როგორ სიამოვნებაა. მიდექი მან? ტარა! გოგოების 64 გამოიყურება აი ასე. შევედით. ავიღოთ ჩვენი კალათი. თავს როგორ გრძნობთ? ძალიან კარგი. წავალთ ხა ავარჩევთ. ავარჩევთ რაღაცებს და მე დაგიბრუნდებით. არჩეული კოლექციით. მე მგონი მთელი დანაზოგი დავხარჯე არა და სულ რაღაც 5 პროდუქტი მაქვს იმაში. კალათში. მაგრამ კარგი რაღაცები. ხო და ეხლა ვეძებ მე დიორის რაღაცებს და ვერ მივაგენი და კარგი ხო არაა რომ ვერ ვაგნებ. არ ვიცი. ანუ აქ რო შემოხვალ აი 2 საათი უვიჭველი უნდა იყო ხო? კი, მეც ეგრე ვფიქრობ. წამოეხა მოვძებნოთ დიორი და მე გავატაროთ ეს ყველაფერი. მე კმაყოფილი ვარ, просто ამდენი ფული რომ მძვრება, ნერვები მეშლება. მოკლედ ბოლო 1 კგ მქონდა დასაკლები. ნუ არ მქონდა დასაკლები, მაგრამ 48 ვიყავი ზუსტად და რო არ მეჭამა ძილშიც დავიკლებდი რა. მაგრამ ესე ვამჯობინე რომ მერბინა ცოტა სანდრიკას მხარი დავუჭირე. დავასაპორტე. მოვიდა. და არც ისე დაღლილი ვარ, მაგრამ სავარაუდოდ იქნება 47 და 400 ან 500. როგორ ხარ? ესე ჯობია. დაიღალე? არა, არც მენტალურად, არც ისე, არც ეს, ხო? რუსთაველები არ ვიღლებით არამედ. ვინები უკაცრავად? რუსთაველები. დიდი მოკითხვა ელიმშან ტალიბოს. აქედან და მთელს რუსთავს. მოკლედ განწყობა მე მგონი კარგია. ხო რა, ანუ ცოტაც და
ხვალინდელი დღე და всё. მე ცოტა ხანი კარგად. ვსიო და მე გერმანიაში კიდე და მე ვსიო და მე კიდე და მე ვსიო და მთელი ერთი წელი ესე უნდა ვიძახოთ, ესეც და ესეც და ესეც და მაგრამ ხვალ და შევჭამთ რა და კარგად ვიქნებით ზეგისთვის. და მე ისევ 6-ში ვიწონებით, მე მგონი, თუ სწორად მახსოვს. ოღონდ ეგ უკვე გერმანიაში. რა ვთქვა, რომ აწონებსა უკეთ. ხო. და დარჩენილია 45 წუთი აწონება. უმეტი წონაში ვარ და ჩვენ წონაში ვარ. სანდრიკა როგორც იცით ფიქრებს, სავარაუდოდ ჩემი ხმა არის ესეთი კარტა, მაგრამ ნუ ვიწონებით და იგი გვიჭირავს და როგორც კი ავიწონებით, ეგრევე მოგიქცეთ ჩვენთვის საყვარელ ადგილას. და ის ნახავთ ფეხზე. აქ ისე ველოდებით, მაგრამ ამეთმა გადაგვასწრეს. იქით ბიჭები. წონა ჩავაბარე. გაგვიმართლა და სამზარეულოში რომ ჩამოვედით, დაგვდა რაღაც ნარჩენები და ეს წავართ ვიწარ. ყავა. სანდრიკასთან ჩავდივართ ახლა რომ ნახოთ როგორ არის და ჩავართ თუ არა წონა, იმიტომ რომ ბოლოს რომ ნახეთ უკვე ძერს ეკდო. ანუ სპეციალურად იდეაში რომ როდესაც ლაპებზე ურტყავდა რაღაცები, მე უნდა დაისვენო რომ უფლი კარგად წამოვიდეს და ამიტომ ნახოთ ახლა რა პროცესია. რამდენი იყავი? 62 და 700. ხმასნენელა მიბრუნდებათ. თავს როგორ გწრო? ახლა უკეთ. ეხა უკვე კარგად ხო? ახლა დავлю 1 ლიტრი წყალს და ეს კარგად იქნება. ჩაიცმევ და მაკდონალდში წავიდეთ ხო? წავიდეთ, გაიგო. ბაზარია რა. 2 წუთი მოითმინეთ. აჰა. კელა. კი. აი. მეგო დაბმული იყავი. გაუმრის. გაუმრის. ის გავიდა უდავიდან. ხო. სხვაგან წასვლა არც გვიფიქრია. პირდაპირ აქეთ წამოვედით. თან ჩვენი სასტუმროს გვერდზეა ზუსტად. კარგად მოიფიქრეს. ოპა. გარეთ დავსხდეთ ხო? და შევუკვეთოთ ყველაფერი ბევრი. ეს ყველაფერი შევუკვეთე მე, ოღონდ ეს არა. რა პროდუქტს? პირსახოც. ხო, მაგრამ არა აქვს მე მგონი. აი. კოლა, ორმაგი ჩიზი და რაღაცები, მოკლედ. დროულად გადავიხადოთ. Table service 55 ხო? რა იყო გოგო დაგველოდე მაინც. ეს ორივე იმისია. Sorry? That's it. Okay, the finish. Yes, finito. კაია ჭამა. რა კარგი ყოფილა თურმე. და არ ვისოზე. სულ რაღაც 1 საათია გავიგეთ. ჭამა კაია. აი როგორი ჩანგალია ვინმე დამიწერეთ რა. აი ესეთი соуსი ჯერ არ გამისინჯებს. სტაფილოსფერი. და აწერია რომ ცხარია და ვნახოთ აბა. ოლსო. ეს უკვე პროგრესია. ჩააწია აბა შენი. არ მინდა, ჟენთვის რო ცოტა ცხარი არის, მე უნდა ისე. როგორი არა. ცხარისკენ არ მიდის, რაღაც სპეციფიური გემო აქვს. აი, ვერც ცხარი იქნება, ვერც ტკბილი და ვერაფერი. რა გემო?
გასმიგა და კარგად ჩაყავი, კარგად, ხო? კარგად. ჭამეთ და მივდივართ ახლა სასტუმროში, მაგრამ ისე გვეზარება. სასტუმროში ასვლა რა. კი, ჭამეთ, მაგრამ ეხლა ვფიქრობთ რის გამო. ღელავდით და რის გამო. ვლოცულობდით და ვნატრობდით დღევანდელი დღის გათენებას, რომ ეს ნაგავი გვეჭამა? მაგრამ ნუ კაია, მადლობა ღმერთს, რომ საერთოდ შეგვიძლია ვჭამოთ. ეხლა წავალთ, დავისვენებთ და მე რეიბანის სანახავად უნდა წავიდე. და ხვალ უკვე შეჯიბრია. სავარაუდო გამოთვლებით მხვდება რუსი და შემდეგ თურქი. ეს მედალზე გადასასვლელად და მოსაგებად მე ვნახავ უფრო სიღრმისეულ ბადეებს. წავედი, ეხლა ცოტა დავისვენებთ. Attention please. It is necessary to evacuate this building. Please leave immediately by the nearest exit in a calm and orderly manner. Attenzione, prego. Attenzione, prego. ანუ გვესმის რაღაცა სიგნალიზაციის ხმა, მაგრამ ნუ დიდად არ ვაქცევთ ყურადღებას მე დანატა, იმიტომ რომ ისეთი ხმა მაგალითად არაა, რომ რაღაც შეგვშინებოდა ან რაღაცა და ოთახში გვინდა და შემოსვლა და ჩვენთან უკვე იმაზე იყვნენ დაალაგებაზე შემოსულები და გვეუბნებიან 2 წუთი მეთქი რა ხდება ჩვენ ოთახში ხო არ ხდება რაღაცა და მე აყვირდა ეს რაღაც განგაშის სიგნალი, რომ სასწრაფო დატოვეთ სასტუმრო და ბიჭები, რომლებიც სიმაღლეში არიან, ალბათ 2 და რაღაცა რა. ეგრევე გასასვლელისკენ მირბოდნენ, აკაკუნებდნენ ჩემ ოთახში, რომ ეკითხათ იმ დიასახლისები, როგორ დაუძახო კაცები იყვნენ და მამასახლისებისთვის ეკითხათ, რომ ანუ დავტოვათო და ისინი გვეუბნებიან, რომ it's okay-ო, ვიღაცა ოთახში ალბათ მოწიაო და სიგნალიზაცია ჩაირთვაო რა და შემოbrუნდით ოთახებში და ეხლა მინდოდა რომ იქ გადამეღო და როცა გადავწყვიტე რომ იქ ყველაფერი გადამეღო ზუსტად მაშინ დამთავრდა. აი ხო გავაჩერე. აი მე ამა ხო იმენა არ შემეძლია და ჩემი არხის გენერალური სპონსორი არის მე ამა. იმენა ტვინი გამგურგა. ჩემი შეყვარებული არ წერს ისე ხშირად როგორც მე ამა. მართლა დღეში იმენა 5 მესიჯი მაინც მომდის, რომ ხავე წავიკითხავ და აი აქაც არ მასვენებენ. მხოლოდ 24 საათით. CV pay-ხოა. ახლა უკვე 40%-იანი ფაზი დაგვიგეთ. დილამ შვიდობის დღეს არის ის დღე, როცა მე მაქვს შეჯიბრი. მხოლოდ მე, მაგრამ ну, უბრალოდ ისო პირველი ვიწყე ბრძოლას და ტრადიციად მეკცა ეს, რომ ყველა შეჯიბრს აბსოლუტურად ხსნი მე. Yato. ისი გულისთვის. ხო და როგორ ვარ იცით? აი ევროპაზე ძალიან სხვანაირად ვიყავი. მობილიზებული, აი თვალს არ ვახამხამებდი უაზროდ რა, ყველაფერი გათვლილი მქონდა, ისე სუნთქვა, ყველაფერი ვაფშე. და აქ ისე მშვიდად ვარ, ისე კარგად ვარ, ისე მსუბუქად, ისე კაი ხასიათზე. რომ რავი, პირველი ბრძოლა მიწევს რუსთან, რომელსაც უკვე შევხვდი თურქეთში, მოვუგე, მერე მიწევს თურქთან, მაგრამ თავარი ეხა ჯერ არის რომ გავემარჯვო რუსზე და მერე თურქზე. თურქზე მერე ვიფიქროთ. ჯერ პირველი წრე გავიაროთ და good luck me. ხო. წავედი ეხა, და ჩავიდე ავტობუსი 8-ზე გადის და უნდა გავყვე დარბაზში. წავედი. A few moments later. რა ვთქვა? რო წავაგე? და რატო წავაგე? ნუ არ არსებობს რატო, ისეთი მაგარი უნდა იყო და ჩემი რჩევა ყველა მომავალ სპორტსმენს, რომ ისეთი მაგრები უნდა იყოთ, რომ არანაირი რაღაცა მიზეზით არ გაიმართლოთ თავი რა.
იმიტომ წავაგე ამ შემთხვევაში მე რომ დავაგვიანეთ შეჯიბრზე და ავტობუსიდან პირდაპირ მომიწია ტატამზე შესვლა. ანუ პირდაპირ გაუხურებლად დამცავები გზაში ვიკეთე, სენსორები ტატამის წინ გავიკეთე და მოკლედ რა. მაგრამ არა უშავს. და რამდენი არა უშავს უნდა ვთქვა. მაგრამ არა უშავს იმიტომ რომ პრეზიდენტის თასზე მივდივართ აქედან და იქ აუცილებლად მოვიგებ. ოქროს მედალს გაჩვენებთ. აი ნახავთ. გაბრაზებულია. და ნერვი არა აქვს. როგორც ხედავთ, ჩვენ ისევ აეროპორტში ვართ. ხა გერმანიაში მივდივართ და მოქ მეორე შეჯიბრი. ცოტა გულგატეხილი ვარ, მაგრამ არა უშავს. რა ვქნა? ალბათ შევცვლი სასიკეთოდ. ჩემთვის სასიკეთოდ ამ ყოველს. ნურნბერგში ჩავდივართ და ხვალ გვაქვს საწონი. უკვე ბრძოლა ის. რა ვინახოთ რა როგორ იქნება. ველოდებით ახლა გეიტს ჩასხდომას და წესით მალე უნდა ვიყოთ იქ. არ ვიცი. ანუ აქ ვიღაცა თავისუფლად ხოვარზე ის ამ ხელათვით ფრინავში. პირდაპირ გერმანიაში ნომერის ხედით ვიწყებ, რადგან არაფერი არ გადამიღია, იმიტომ რომ ძალიან გადაღლილი ვიყავი. ეს არის ჩვენი სასტუმროს და ჩვენი ოთახის ხედი, რაც ძალიან გაურკვეველია საერთოდ რა არის. ეს კი ჩვენი ნომერი. ნატა. მოგჯობა. და ნუ მოკლედ არეულობა გვაქვს, იმიტომ რომ აწონვებზე მივდივართ, რა თქმა უნდა, სხვანაირად ხარ შეიძლება ჩვენ შემთხვევაში. მივდივართ აწონვებზე. ყველაფერი კარგადაა, უბრალოდ არაფერი არ გვაქვს, არც წყალი, არაფერი რო ავიწონებით, ეკრევე რომ დავლიოთ. და იქიდან ალბათ სადმე გავალთ და შევჭამთ. და მე ჩაგირთვებით, სიახლებით. წონა ჩავაფარეთ, მაგრამ ვაიმე რის ხარჯზე ღმერთო. ძალიან დიდხანს ველოდებოდით. ჭამელი დრაბილკები. ხო და ველოდებოდით, იმიტომ რომ საქართველოდან ძალიან დიდი ხანია თანხა გადმორიცხულია. გვირიგდება აკრედიტაციები, რის საფუძველზეც ვაბარებთ წონას. ეგ თუ არ დასკანერდა ისე წონას ვერ ვაბარებთ, ხო და მოკლედ არ გვაძლევდნენ და რო დაინახეს რომ გული მივდიოდა დავით სახე გქონდა, მე მოგვცეს. ხო, სკრინშოტი სჭირდებოდათ, რომ ნამდვილად გადმორიცხული იყო თანხა და ეგ სკრინშოტი არ იძებნებოდა დღეს, იმიტომ რომ შაბათ-კვირას არ მუშაობს პარაცენტრი. სად მივდივართ ახლა? არა, სად? იტალიაში რომ იტალიაში რომ ვიყავით, მაშინ არ შევსულვართ. არა, რატო? შოთა მიცის? სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს ჩვენ სასტუმროში და ესე გამოიყურება. იტალიური პარიოლი დაკეტილი აღმოჩნდა. რესტორანში ჭამა გადაწყდა. ფეხით ავიდეთ ხო?
ცოტა ძველებურია ჩვენი სასტუმრო, მაგრამ არა უშავს. აი რა ბუნების წიაღში გვიწევს ცხოვრება. ვაუ. ჯერტმენ. დაჯიგო. დაჯიგო. რა შეჭამთ? საჯვარს. Вообще не упаду. მაგარია. რა უფასოა? ესე ჯერგში იმას ვიდო. Thank you. სერვის. Thank you. ცემ. ვოდკა არ ვიდა. აპეროლი არ ვინდა. ვოდკა პივა. სასმელები. რა მენიურის მენიუ თურმე უფასოა გჭამა. ჩვენ არ ვიცოდით რაში იყო საქმე, მაგრამ ახლა გავერკვიეთ, ხო? იხდით ფულს არ გინდა. აი ეს რა ქვია, სასმელი ყოფილა მარტო ფასიანი, მეტი სხვა აიაფე. ეს არის ჩემი არჩევანი. ეს არის სანდრიკას არჩევანი. და ეს არის ნატას, რა თქმა უნდა, junk food-ი. ხოიცე? 104 ვარი ღირ და ყოლა. ზუსტად 100, რამდენი გადაიხადე? 100 ევრო და რაღაც. 50 ცენტი. ანუ არ ყოფილა უფასო კვება. From my hometown